დაბრუნდა ჭადრაკი, სადაც ქედმაღალი მონარქი გააპო ერთმა ცალკეულმა თავდაბალმა პაიკმა. არ დაგივიწყებს ტოლენ კონტენტო. დავიწყეთ ჩვენი სტანდარტული E4 D4-ით. მოდი ეხლა რადგან დიდი დაბრუნება არის, ცოტა მშვიდად წავუყვეთ რა იცი რა ხდება. აქ ეხლა რა თქმა უნდა მე დანიურ გამბიც ზევჩალიჩებ, ხოლმე დანიელ ნაროდიც კი გარდაიცვალა ცხონებული იყოს მაგის საპატივსაცემლოდ, მაგრამ ნუ არ მაცა და არ მომცა მაგის უფლება, ჩამოწია პაიკი. ეხლა მე გაგიზიარებ ერთ რაღაცას და აი ამ დებიუტის წინააღმდეგ თამაში არ ვიცი, იმიტომ რომ აქ რო ჩამოდიან მაგარი ნერვები მეშლება, აქ ძლიერი ცენტრი როცა მაქვს ხოლმე, როგორ გავუმკლავდე არ ვიცი, იმიტომ რომ არ მისწორდება ამ პაიკს რომ იკლავენ და მე ერთი ცალკეული პაიკი რომ რჩება, მინდა ხოლმე რომ ორიანი, კაი ჯანიანი ცენტრი მქონდეს ხოლმე. მაგრამ არასდროს არ მარგებენ ამას, იმიტომ რომ 1400-ებში მაგ ხილს არავინ არ ჭამს. მაგრამ ნუ რას ვიზოთ ეხლა დავჩეკოთ. აქ უკვე ენჯინი ძალიან მაგინებს და მლანძღავს, იმიტომ რომ სულ ესე ვაკეთებ და სულ ძალიან ცუდ პოზიციაში ვყოფ თავს, მაგრამ ნახოთ იქნება და ამჯერად მაინც გადავერჩინო თავი. მომიკლა გავცვალეთ, არაფერი დრამატული, რა თქმა უნდა, ენჯინის აპირისპირო სიძახის, მაგრამ ჩემთვის არაფერი დრამატული არ არის. გაგვაგდო დავბრუნდით უკან, მოკლა ჩვეულებრივ სტანდარტული თანაბრადობთ ყველაფერი, ნუ მატერიალის მხრივ მაინც. ჩამოწია მხედარი. ჩავწიეთ მხედარი ემუქრება ჩემ დედოფალს რა თქმა უნდა წავედით უკან. წავედით გვერდზე უბრალოდ იმიტომ რომ უბრალოდ მინდა რომ გავაღიზიანო და ამ კუს გამოძრავება რომ ცოტათი მაინც შეუზღუდო რა უბრალოდ რომ ხასიათი გავუფუჭო რეალურად იმიტომ რომ ჭადრაკი მაინც მენტალური ომი არის როგორც ბობი ფიშერმა თქვა. ჩამოწია მხედარი, ავწიეთ ეს მხედარით შეუტია ამ პაიკს და რა თქმა უნდა ორჯერ შეუტია და ჩვენ ორჯერ უნდა დავიცვათ. ჩამოწია დედოფალი ხა ემუქრება ამას. ამას რომ ემუქრება მე ვიცი. აქედან გამომდინარე ვროქავ, იმიტომ რომ მინდა რომ ნუ ტაქტიკურად იქნება რამე კარგი სლავი პოვო, მაგრამ ეხა პრობლემა რაში არის? ეს მომიკლა, დიდი პრობლემა არ არის, თანაბრადობთ არაფერი განსაკუთრებული. ვემუქრები ჩემი მხედრით, ეხა პრობლემა კიდე მეორე პრობლემა რაში არის? ამას რომ მიყავდა და ვიცოდი, ეს დანახული მყავდა რომ დაცული არ იყო. მაგრამ ჩემი 1 კილობაიტიან ტვინში ვერ გავთვალე ის, რომ ამას რომ მომიკლავდა, მე მხედარსაც დაემუქრებოდა. და აქედან გამომდინარე, სუტყვილად ჩამოვედი აქ, როგორც ხედავთ 4 ქულით ვაგებ. მაგრამ ნახოთ თუ მოკლავს. რა თქმა უნდა მოკლავს დებილი კი არა მოკლა ემუქრება ჩემ მხედარს. ეხლა მე იმის კაცი არ ვარ რომ უკან დავიხიო აქედან გამომდინარე. ჩავწიე პაიკი, ამ მხედარს პირში შევეცი მოკვდეს, შევწიროთ ჩათვალე. ეს თუ თამაში წარმატებულად წავიდა, ამ მხედარს შეწირვას დავარქმევ და თუ არ წავიდა და წავაგე, ბლანდერი იქნება, მაგრამ ვერც დაინახავთ. აქედან გამომდინარე რას ვიზავთ ეხლა რა. მოკლა, რა თქმა უნდა, სულელი არ არის, ავწიეთ პაიკი წინ. ეხლა ამ პაიკის აწევა ზოგადად ძალიან მიყვარს. მე H პაიკი რა ჯანდაბარი არ ვიცი, მაგრამ კიდურა პაიკების აწევა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ რეალურად სერიოზული ზეწოლა არის ხოლმე ჩემი რეიტინგის მქონე ხალხზე, იმიტომ რომ არიციან როგორ უპასუხონ ხოლმე და იმედი მაქვს, რომ უბრალოდ ჩაიკუკავს და მერე მაგის ექსპლუატაციას მოახდენ. თუ სწორად ითამაშა, რა თქმა უნდა, გადამივლის, მაგრამ ნუ ეხლა სწორად ყველა არ თამაშობს. გარუქა დედოფლის მხარეს რეალურად ამის იმედი მქონდა არ მინდოდა რომ აქეთ წამოსულიყო, იმიტომ რომ როგორც შეგატყობინეთ ისევე როგორც ზეწოლის ქვეშ, ასევე ღია მეფეთი ძალიან უჭირთ ხოლმე თამაში და ასევე ამ პარტავნება ზოგჯერ იმარჯვებს ხოლმე ჩემ ოპონენტებში. ნახოთ აბა ამჯერად რა მოხდება. ჩამოწევთ როკი და ეტლი უბრალოდ რა როკი. ჩამოწევთ ეტლი და დავპინეთ ჩვენი მხედარი. აქ რაღაც სხვა იდეები და გეგმები მაქვს, მაგრამ ნახოთ აბა ჯერ რა გამოვა. რა თქმა უნდა პინისგან მოიხსნა თავი. აქ ეხა ავწიე ზემოთ ეს დედოფალი. ამ დედოფლის აწევის მუღამი ის იყო და რეალურად ამ ეტლით დაპინის მუღამი ის იყო, რომ მინდოდა რომ აქ წამოსულიყავი. და ვითომ დაცული იქნებოდა ეს, მაგრამ რეალურად დაცული არ არის, იმიტომ რომ მხედარი დაპინული იქნებოდა. ნუ მაგრამ პინი მოიხსნა, ეგ არანაირი პრობლემა არ არის, ვემუქრები ეხლა და ჩამომწია პაიკი წინ, დამემუქრა. ჩავწიე უკან, იმიტომ რომ იმედი მაქვს, რომ ამას ჩამოწევს და მე ამ პასანტით მოუკლავ და ცოტა გავაღვივებ სიტუაციას და იქნება რამე ბლანდერი გააჩარჯოს, იმიტომ რომ როგორც შემჩეთ +5-ით ვაგებ. და ძალიან ცოტა მასალა მაქვს და აქედან გამომდინარე წვეტიანი აზრებით უნდა ვითამაშო მხოლოდ, იმიტომ რომ სტანდარტულად მე ამას ვერ მოვიგებ. ჩამოწია პაიკი, რა თქმა უნდა, ამ პასანტით მოკალი ეს სავალდებულო არის, ამ პასანტით უკლა უნდა მოკლა. ჭადრაკი 2-ის აპდეიტი იყო. მომიკლა, რა თქმა უნდა. ეხლა მე ეს ეტლით მოუკალი მხედარი, exchange და sacrifice, მაგრამ ეს რეალურად ეხლა არ იყო შეწირვა, იმიტომ რომ მხოლოდ მხედარი იცავდა ამ ეტლს და დედოფალი კვლავ ემუქრება თუ შეამჩნიეთ და რა თქმა უნდა ეხლა ეტლს რომ მოკლავს, მე ვემუქრები, თან ჩეკით ვემუქრები. ეხლა ნახეთ მეგობრებო, პრობლემა რაში არის, ეს არის კრიტიკული პოზიცია. როგორც ხედავთ, 2 ქულით მიგებს. აქ უბრალოდ უნდა გამიცვალოს, დედოფალი ჩამოწიოს. აქ სხვა გზა არ მაქვს, ხა რა ალტერნატივა მაქვს, ხო, ამას ვერ მოკლა, ყველაფერი დაცული არის და უბრალოდ უნდა გაუცვალო და 2 ქულით მომიგებდა. მაგრამ ამ პარტავანი ხალხი, როდესაც გეთამაშება, არ უნდათ რომ ესე მარტივად აი 2-3 პაიკით მოგიგონ ხოლმე, უნდათ რომ გაგანადგურონ და გაგამწარონ. რის გამოც მას არ უნდოდა დედოფლის გაცვლა. ჩამოწია მეფე.
ოპა, ანტარქტიდაში წავედით, თოვლი წამოვიდა, ახალი წელი არის უკვე ოქტომბერში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თეთრი არის. უკვე საიზღარი პოზიცია არის, იმიტომ რომ უბრალოდ უნდა გაიცვალო და მეფე რადგან ჩაწია შემიძლია რომ დავჩეკო ძალიან მარტივად. ჩამოწიეთ ჩვენი კუ. სხვა გზა არ აქვს, ხა უნდა დაფაროს ან დედოფლით ან პაიკით, ახლა დედოფლის დაფაროს რა აზრი აქვს, ამიტომ პაიკით დაფარა. ჩამოწიე მხედარი და ვემუქრები კვლავ დედოფალს. დედოფალი გაწია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უფას დედოფლის მოცემა არ უნდა ჩუქება. ეხლა აქ ხა პრობლემა ის არის, რომ მე ამ პაიკს ვუკლავ, მაგრამ კარგი სვლა იყო, რომ რომელი იყო კარგი სვლა? 4 ახო პაიკი უნდა ამეწია ხო ამ პაიკის აწევას მე ცხოვრებაში ვერ დავინახავდი იმიტომ რომ სავარაუდოდ ეხა აწევ მე კიდე აწევს და რეალურად მე ამ პაიკს ემუქრები და დაპინული არის და საკმაოდ ცუდ პოზიციაში იქნება მაგრამ ეხა მაგის დამნახველი ყოველთვის არ ვარ მე 1-4 პაიკი უკვე ავწიე კიდურაზე და ეხა მეორესაც ვერ მომიფიქრებდი ძალიან ბევრს ვითხოვთ ჩემგან ამიტომ უფასო პაიკი ვჭამე არაფერი განსაკუთრებული ისედაც ვაგებ და ეხა რა თქმა უნდა 1 ექსტრა პაიკი ჩემთვის ძალიან ბევრი არის როცა ხშია ზაქარია 1 პაიკიც შაქარიაო ჩამოწია პაიკი ქვემოთ. აქ რეალურად არ მოგატყუებ და არ ვიცი რა იყო მისი გეგმა, იმიტომ რომ აქ პაიკი არ ყავს რომ ამას დაემოქროს და აქ სანამ ჩამოვა, რავი, 5-6 სვლა დავაშამათებ. აქედან გამომდინარე, არ მგონია რომ კარგი სვლა ყოფილიყო. რატო იყო ცუდი სვლა, არ ვიცი, ალბათ პროსტა, იმიტომ რომ დროს კარგავს, მაგრამ ვუტევთ ხა ისევ პაიკს, იმიტომ რომ მინდა რომ იქნება რამე შეცდომა დაუშვას და მე ეს პაიკი ბულდოზერით გავიტანო. ჩამოწია ეს პაიკი, ვერც ამ პაიკის ჩამოწევის ფუნქციას ვერ ხედავ. მაგრამ მოკალით ახლა ეს კუ. ეს კუ იმიტომ მოკალით, რომ რამენაირად იმედი მაქვს, რომ იქნება ეს მხედარი გაწიოს ან ზოგადად რამე ისეთი მოხდეს, რომ ჩემმა დედოფალმა მოძრაობა დაიწყოს რა. თუმცა რა თქმა უნდა, მამას არ აკეთებს, მოიკლავს ეტლით. ემუქრება უკვე ჩემ დედოფალს. ჩეკავ, იმიტომ რომ დედოფალს ემუქრება, ჩემსას და მინდა რომ უბრალოდ დაიბნეს და იქნება რამე ცუდი სვლა გააკეთოს. აწია ქვემოთ ერთ-ერთი სვლა აქ არის. ენჯინი გვეუბნება რომ ნიჩი არის, მაგრამ მე ესე არ ვგზნობ თავს, ოვოფლიანობ ძალიან სერიოზულად ამ პოზიციაში, იმიტომ რომ ემუქრება და არ ვიცი რა გავაკეთო. ჩამოწიეთ დედოფალი. ეხლა რეალურად ეს უკვე მოკლადი არის. ამ მომენტში შეიძლება არა, იმიტომ რომ ამას ვემუქრები და ეტლი ამას იცავს და თუ მომიკლა მე ეტლი და კუ გაცვლა გამოვა ერთ დედოფალში, აქედან გამომდინარე ხა მთლად ეგეთ ცუდი პოზიცია არ არის, მაგრამ ნუ მაინც ძალიან ბასრი არის. ეხლა ეს გათვალა მეგობარმა, იმიტომ რომ მხედარით იმიტომ ვერ მიკლავდა, რომ ეს დაუცველიყავდა ამას ვემუქრებოდი და ზუსტად მაგ ჩანაფიქრით ჩამოვწიე აქ დედოფალი რეალურად, მაგრამ დაიცვა კიდეც და ასევე უკვე კუს ემუქრება სერიოზული ძალით, ანუ ყველაფრით მოკლა შეუულია და უკვე ფაქტობრივად არანაირი პასუხი არ მაქვს მის სვლაზე, მაგრამ სხვა გზა რადგან არ მაქვს, პაიკი უნდა ჩავწიოთ, როცა არ იცი რა გააკეთო, ჩაწიე პაიკი წინ იქნება გაგიმართოს. მომიკალ მხედრით, არანაირი პრობლემა არ არის. ეხლა უნდა გაითვალისწინოთ, რომ დედოფალსაც ემუქრება და ასევე კუ მომიკლა უკვე. აქედან გამომდინარე, ჩამოწიე დედოფალი, მე შემეძლო რომ ეს მომიკლა დიახ, თუმცა არ მახსოვს რა ვიფიქრე თავის დროზე და ჩავთვალე რომ უკეთესი იქნებოდა რომ ეს მხედარი დაპინული ყოფილიყო. ეს დედოფალიც მეტნაკლებად გაჭედილი ყოფილიყო თავის ადგილზე და მე მინდა რომ პაიკი ავწიო წინ. ჩამოწია დედოფალი ემუქრება ჩემ ეტლს, ამას ვხედავ, ეგეთი ბრმაც არ ვარ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მინდა რომ ეს ეტლი მოვიცილო თავიდან და ასევე ეს მხედარი ნახევრად დავპინო, იმიტომ რომ როდესაც ამას მომიკლავს და მე მეფეს ჩავწევ აქ, ეს მხედარი ნაწილობრივ დაპინულია, სანამ დედოფალს არ გაწევს. აქედან გამომდინარე, ერთ ცალ სვლას ვიგებ. ჩამოწია მე ვიცავ ჩემ პაიკს, იმიტომ რომ მინდა რომ რამე იმედები მქონდეს ამ თამაშის მოგების. მეფე ჩამოწია ამ სვლის მუღამს ვერ ხვდები მე პირადად, არ ვიცი რას ფიქრობდა. ავწია პაიკი ერთ-ერთი სვლა დარჩა, რომ ეს პაიკი დავაპრომოთო დედოფალამდე. ეს დედოფალი ხა აწია ამ ადამიანმა. აქ ხა არის კრიტიკული მომენტი, იმიტომ რომ მე ვიცავ ჩემ პაიკს, ჩემ პაიკსაც და ასევე დედოფლად გადაქცევის უჯრას ვიცავ, მაგრამ აქ მჩეკავს. აქ რეალურად კარგი სვლა იყო, რომ აქ ჩამოსულიყავი და გეტყვით რატოც, იმიტომ რომ აქ რომ ჩეკავს, აქ ეს არის ნიჩია. შეუძლია რომ ეს იმეოროს და იმეოროს. მაგრამ ქედმაღალი რადგან არის და მოგება რადგან უნდა და სამი ქულით რომ ისწრებს, ნიჩიაზე არ დამთანხმდა, იმიტომ რომ ამპარტავანი ოხერი ადამიანი არის. მომცა შანსი რო ამეწია, ჩეკით. всё, ეს 0 შანსი აქვს რომ მოიგოს. თუ არა, იმიტომ რომ მეგობრებო, მე 8 წამი მაქვს ჯამში. ამ ადამიანს 2 წუთი აქვს. აქედან გამომდინარე ერთი დედოფლი წინ კი ვარ, მაგრამ 8 წამი მაქვს სულ. ან მომიგებს, ან დავასთეილმეითებ, რამე ჯანდაბა ყველა ვარიანტში მოხდება. მაგრამ დავჩეკე, მოკალი პაიკი. კლავ, დავერიე ყველაფერს. ჩათვალე ჩინგისყაენი ვარ, რაც კი შემეძლო ყველაფერი მოკალი ჩავაძაღლე. ეხლა მინდა რომ ისეთი პოზიცია დავიკავო, რომ ჩემი დარჩენილი 4 წამით პრიმუვებით რამენაირად დედოფლად გადავაქციო და უცბად დავაშამათო. დაცულია ყველაფერი, დაცულია სტეილმეითი ჯერ არ, იმიტომ რომ პაიკი აქ ავიდა, დედოფალი გახდა. მოვკალი რომ თავი დამეზღვია, ჩამოვედი აქ და
ერთი წამი მაქვს დარჩენილი და დაფრიმუვებული აქ ჩამოსვლით შამათი არის. GG